როგორ უნდა გაიზომოთ ზუსტად თქვენი კუტა თუ ყანწი? ზოგი იზომავს შუბლიდან. ზოგი იზომავს. ფიში და სკოლაში გუიზომავთ ჩვენ მეგობრებო, მაგრამ შეიძლება მომერეს უშობენ ხოლმე ჩვენ მეგობრებო, არის რა კუტას ზომავენ ქვედა მხრიდან. ბაზაზე დავადებთ მუშანა წელს. უი არ ცოტა დიდი გამოგვიჩენს. ეს გადავოთ. პირველი ჩუნდა გაიპარსო. ხოლმე წვეტამდე ჩაულაპრევად, აი ესა აჩვენა, აი ესა კუთხეში. მე-18 საუკუნეში ხა შეიქნა ვიბრატორი, ან თავიდან იყო საერთოდ სამკურნალო აპარატი იმისთვის, რომ ან მამაკაცებს და ქალებში მასაჟი ან მაგალითად ქალებში ისტორიის სამკურნალოდ, ან მენჯის ან გარეგანი მასაჟი გაეკეთებინეთ, რომ ქალებს რეალურ ორგაზმისთვის მიიღწიათ. რაღაც ამ ხელ პენის ჩალება ქონდეს, რომ გაიზარდოს 5 მაქსიმუმ 7. რა რეჩენა მიუხედავთ რა ვთქვათ პედიატრები ბავშვებს. საერთ არც მიაქციო ყურადღება. ინფორმაციის წყარო იმდენად ნაკლებია და თვალ რა პენისის ზომა უნდა გაუზომოთ ბავშვი რა დაიბადება. ბებოები კუტუებს უკაცნიან. და ეგ რა უსულო ფეტიშებს გაგიჩანს და მე უი რაღაც გადაესამი მე. ველი მამრის ეფექტი მაგა ძალიან არ ვიდეო ან ჯგუფებში არის ამაზე ჭორაობა უკვე რა ვთქვი ძალიან აქტიურად რომ კაცთან ვინც არის შენი პირველი ან პირველი ვისაც გაქვს სექსი შენზე და ტოპს კვალს აა ეგ ხო ეგ ვიცი ხო აა კი ეგ ვიცი რაღაცა გენეტიკურ კოდს ტოვებსო თუ რაღაც ეგეთი ხო აა რესურელია ხო აჰა ანგი ბავშვი რა ყავს ჩემიშვილია კი ცოტა ხნ წინ ვილაპარაკეთ პენეტრაციულ სექსზე და ორგაზმზე, ზოგადად პენეტრაციულზე და კლიტორულზე. ან ზოგ ქალს ჭირდება იმ ორგაზმისთვის კლიტორის დამასაჟება, ზოგს მარტო მხოლოდ პენეტრაციაც ყოფნის. ხშირად არის ხოლმე ესეთი კითხვა, რომ განსხვავება არის თუ არა კლიტორულს და პენეტრაციულ ორგაზმს შორის. შეგრძნებების დონეზე. შეგრძნებების დონეზე და იქ ფიზიკურადაც. საერთოდ მარტო კლიტორული ორგაზმი არსებობს და ის ყოფერ მოგონილი დანარჩენი. ან ცალცალკე რო გამ. ან ცალცალკე კი მართალი ხარ, ნიცან პირობითი არის დაყოფა რეალურად, იმიტომ რომ კლიტორში არის ეს ყოველფერი დაკავშირებული და კლიტორთან, ან როგორც პენისი იუსება ყანწი, იუსება სისხლით, ასე ვიცი რომ კლიტორი, იმიტომ რომ თავ კარაცა გარე და რასულეზე თხოვმე ენითან ხელი. ან მაგას აქვს ესეთი ქათმის გუნკერტის ფორმა რეალურად და შიგნით არის და ანუ კი და უკვიდა და უჩურებია და ჭუჭუკა ხო კი მეც მაგას ვიძახებდი იმიტომ რომ ბავშვებში რომ ვითარდება ეს რაღაც ნაწილები ანუ იგივე ნაწილისგან ვითარდება ბავშვებში პენისის თავი და კლიტორი გაგვაქვს და ისიც ეს კუნის რო აკეთებ ფაქტურად მინესაც აკეთებ კი ან და აი იმიტომ რომ აკეთებენ ქართველი ვაფტოცები კუნის ხო ხო ბაზარი ან რეალურად ეს სისხლით ივსება კლიტორი და ანუ ეს სისხლით ავსება, ანუ ორგაზმი რა არის ხო? ეს პუნქტები რამდენიმე წამი იკუშება და ეს სისხლი გადადის უკან რაც ყავსებული და ამ დროს სიამოვნებს. და კლიტორი ძივსება ჩაოლებრად ეს არის გრუბლუკა როგორც პენის უკან და ანუ ხო ორგაზმი არის ყველა ერთი, მაგრამ შენ შეიძლება პენეტრაციული ორგაზმი საკმარს იყოს იმისთვის, რომ კლიტორთან მოხდეს ეს სტიმულაცია შიგნიდან და გარდა და აღარ დაგჭირდეს და უბრალოდ ის იმდენად აღგაგზნებს რომ ჩაოლებრად აღწევდა ორგაზმს. მაგრამ შეიძლება დღეს ვახწევდე კლიტორით ორგაზმს დამატებით და ხვალ აღარ ჭირდებოდეს და პირიქით ანუ ეს რენდომულად ხდება ხო? შეგზნებებ განსხვავდება, აღარ ზოგი ხალი ამბობს რომ მაგათად მასტურბაციით უფრო ეს წანს აქვს პირიქით ანუ ზოგი აქვს კლიტორული უფრო მაგარია. შეიძლება დღეს ბევრი ორგაზმი ერთად ქონდეს და პატარ-პატარები, ანუ ძაფები არა და ერთი ქონდეს ზოგჯერ და უფრო ძაფი და ეს შეიძლება იყოს მაგალითად ზოგჯერ კლიტორული, ზოგჯერ მარტო პენეტრაციული, ზოგჯერ ორივე ერთად. შეგრძნებები განსხვავდება, მაგრამ ყველაფერი მაინც კლიტორიდან მოდის. ხო, იმიტომ რომ ზოგს გონია ხოლმე რომ ანუ ის და ის არის სხვადასხვა. ორგაზმს. ანალურის. ხო, ანუ კიდე ხო. ხო, ეგეც საინტერესოა. ანუ რეალურად ახლა ძალიან რა ჩავდივარ და ძალიან ვცდილობ რომ მარტო დავხსნა ანუ ანალური, ზოგადად მენჯის ფრუში ორგანოები კუნთები და ნერვები არიან ერთმანეთთან დაკავშირებული, ანუ საშულოსნო, კლიტორიც, საშარდამილიც, ანალიც. ანუ ყველაფერთან რო წარმოვიდგინოთ, მიდის
კაბელები, რომელსაც აქვს ესეთი დაქსელი ნაწილები. და ან რომელიღაც აღწნება გადასცემს მეორეს, ან მაგალითად დერით გადის ერთ კაბელში, დანარჩენ ხუთშიც გადის. ან თუ ანალით დავახმარებთ ვიღაცა, შეიძლება ვიღაცამ დააბამოს და ეს აღწნება ფსიქოლოგიური თუ არის ეხმარება. ფსიქოლოგიური, ან ფსიქოლოგიური ძალიან დიდი ნაწილი აქ არის ორგაზმში, იმიტომ რომ უფრო რთული არის რეალურად ევოლუციურად დეტერმინირებული, ვიდრე კაცებში უფრო მარტივად არის. ჩვენ კაცებში მარტივად არის. ქალებში ფსიქოლოგიური. ერთ ძვანახი ერთ ღილი მოგიდებს რა. და წინააღმდეგია რა თქმა უნდა, თქვენს იცთალბეთ ეს ქალები. ეს უნდა იყოს ფეხი. ჩვენ სულგვაუნები ამასაც თბილი. ახლა გადავიდეთ ესეც ძალიან საინტერესო თემაზე, რომელიც არის სკვირტი. რა არის სკვირტი? ას სქვირთი არის ის, რაც გვინახავს ყველას ვიდეოში. ან ძალიან შუათი არის რეალურად რამდენიმე ადამიანს ვიცნობ, ვისაც ხანია გამოცდილება სქვირთინგის თავის პარტნიორთან. ძალიან დიდი რაოდენობით გამოდის ხოლმე გავშარდს, თუმცა შარდი არ არის. და ან რეალურად ფერითაც არ გავს. ან გამჭვირვალეა, ძალიან წყალია, წყალია ჩვეულებრივი, აღან ან შარდოვანა ურევია რა ჩარჩი არის, ან ის გამონაყოფიას უკვე ცხეული და რა ჩარტ ერთად გამოდის. თუმცა არის შარდი და ან ტექნიკაზე კითხულობა ხოლმე, მაგრამ ერთად როგორ გავს როგორ ხო? ხო და მანამდე უნდა თქვა, რომ ორგაზმის დროს არ არის სქვირთი. ანუ სწორია. კი. მაგრამ გონი. ანუ ორგაზმის რო შეიძლება. ანუ შეიძლება დაემთხვას, არა? იშვიათად. ხო, შეიძლება დაემთხვას, მაგრამ სხვა რაღაცა არის. ინდერეთ აღნებული არის, რომ ეს სითხე რაც დაგრო და ყველაფერი გაერთიანდეს. არის ცოტა შეიძლება. არა, არ შეიძლება. არ შეიძლება ყველაფერს, ანუ ინდივიდუალურად აქვს მოწყობა, ან იქ შეკრით აი როგორ თქვა, შარდ საიდანაც გამოდის, ეს ჯირკვლები მოყვება მილს და ეს ჯირკვლები ზოგს უფრო კარგად არ გამთარებული, სკენის ჯირკვლები კი ზოგს უფრო ცუდად. და ამ ჯირკვლებზე რეალურად არის ძალიან ბევრი რამ დამოკიდებული და ახსნებაზე, ანუ ვიღაცა შეიძლება ძალიან აღიგზნოს და სკვირ ვერ გასკვირთოს, ვიღაც შეიძლება ძალიან აღიგზნოს და გასკვირთოს. ის რო ტექნიკა ვასწავლოთ ვიღაცებს, ან ის როგორ გასკვირთინ, ანუ ყველა ვერ გასკვირთოს, ანუ უბრალოდ მოცემულობა არ არის ეგეთი. ხო. სამწუხაროდ, თუმცა ორი მოცემული ხო არ არის და ეს ეაკულატი ან გამონადენი ორგაზმის მერე ყოველს არც აქვს, ან ურთიერთობრივ რაც არის, ხელი მას არის უფრო და უფრო შეიმჩნევა ხოლმე. შეხა არ ქონდეს ყოველს. ხო, სკვირტი არ აქვს. არაფერი არ ინგრევა ამით. არაფერი ფუჭი. არა, ხო რა. ანუ არ აქვს, ან არ და თეია. ძალიან უნდა თუ უბრალოდ აი როგორც პენისის სამაზე, ანუ 2 სანტიმეტრი წამემატოს ნეტა. გავსკვირთა ნეტა ეგრეა ხოლმე. ხო, ანუ რეალურად არაფერი არ აქვს. უფრო პრობლემურია ის, რომ ვთქვათ, ქალს ახარებს ორგაზმი, კი, იმიტომ რომ შენი ქალურობის ნაწილი და შენი სექსუალური ნაწილი და იგივე როგორც მიკროპენისი კაცებში. არის ბონუსი, ჩათვალე რაღაც. დამეტებით ბონუსი, გასართობის, ხო. არის ის, რომ რაღაცა გასართობი საინტერესო რაღაცა. კი, ნუ დასალაგებელს კი მოტავს, იმიტომ რომ და გარეცხა. ანუ ქალს. ხო. კი, მისახედი არის ის, რომ გქონდეს ორგაზმი და სიჯანსაღი არის ეს რომ გქონდეს და სკვირტზე ვიდეთ ბუნებრივად ასე მოიყოს ა ვიღაცა გასკვირთავს და თქვენს სახელს ჩაიფიქრებს რა ეს ამ ბევრი ვიჭორავეთ ხო ძალიან საინტერესო იყო ძალიან საინტერესო თემები განვიხილეთ გამოიწერეთ ეკას ფეიჯიც გამოიწერეთ კოტეს პედიატრი ძმების ფეიჯიც ჩვენი YouTube არხი, ჩვენი Facebook გვერდი, ჩვენი YouTube, კი არა და რა ქვია, Instagram გვერდი, რომელიც არის ყველა shop69.ge, ასევე შეგძანით საიტზე shop69.ge და დაათვალიერეთ პროდუქცია, გადაიკითხეთ სტატიები, გვაქვს ფალისები, იმიტომ რომ ძალიან კრეატიული სახელწოდება. ხო, სახელები, აღწერები, სტატიები გვაქვს, ვიდეოები გვაქვს. რამე კითხვები თუ გექნებათ, გვაქვს და შეგიძლიათ დაიწყოთ, თუ არ გიცდიათ და ვერ ბედავთ, რაღაც მოგწერეთ და ჩვენ დაგეხმარებით და აგარჩევინებთ ისეთ პროდუქტს, რაც ვთქვათ, დასაწყისისთვის დაგეხმარებათ, ნელ-ნელა დაიხსნათ. ჩვენს გვაცვიათ ჩვენი პროდუქცია. ხო. მეც მახურავს აქვე. მოკლედ. ძალიან საინტერესო თემები არის ჩემი აზრით და რა დაგაინტერესდება და რომელი თემის განხილვა მოგინდებათ, მოგწერეთ, დაგვიკომენტარეთ და თქვენ შემოგველოთ ჩვენი სექსუალური თავები. ალოვერც. დროებით. შევთავაზეთ ბანანი. ჩაო.